მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ასე ვთქვათ Gmail-ის ვიდეო კურსების გადაღებას. გადავდივართ კიდევ ერთ ახალ ვიდეო გაკვეთილზე. სახელწოდებით როგორ უნდა შევქმნათ ახალი პაპკები და ფაილები gmail.com-ზე. ამისათვის საჭიროა რომ პირველ რიგში გადავიდეთ ჩვენს Gmail-ზე და შემდგომში უკვე გადავიდეთ ასე ვთქვათ setting-ებში. როგორც ხედავთ, აქ არის სტანდარტული ასე ვთქვათ ფაილები, ფოლდერები. ამის შემდგომ ჩვენ როგორ გადავალთ ასე ვთქვათ setting-ებში. შეგვიძლია გადავიდეთ მეორე გრაფაში, სადაც აწერია labels და დავაჭიროთ create a new label. და დავაწეროთ სახელი მაგალითად ფაილი წერილებისათვის. შემდეგ დავაჭიროთ create და როგორც ხედავთ, აქ გამოჩნდება სახელწოდებით ფაილი წერილებისათვის. და რაიმე წერილი როცა მოგვივა, მეგობრებო, მნიშვნელოვანი ჩვენ შეგვიძლია ის გადმოვათავსოთ აქ ჩვეულებრივად და შევინახოთ აი ამ ასე ვთქვათ გრაფაში სახელწოდებით ფაილი წერილებისათვის. როგორ შეგვიძლია ამ გრაფის წაშლა, ესეც იგივენაირად ხდება, მეგობრებო, გადავდივართ setting-ებში. ამის შემდგომ გადავდივართ labels და ქვემოთ ჩამოვდივართ, როგორც ხედავთ, აქ არის ასე ვთქვათ ჩვენი გრაფა, სადაც შეგვიძლია სახელით შევცვალოთ, ამ პირდაპირ დავაჭიროთ remove. დავაჭიროთ delete და ის ავტომატურად გაქრება ასე ვთქვათ ჩვენი ფაილების დონიდან, C-დან. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რას თქვენთვის უნდა დავესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში, ან მომწერეთ Skype-ში. Mishu 1207.